9 მაისი კიდევ ერთხელ გაწითლებული გორის ცენტრალური გამზირი და დროშები ამჯერად სიმბოლიკების გარეშე. კომუნისტური პარტიის წევრებმა თბილისიდან და ბათუმიდან ადგილობრივი ორგანიზაციის წევრებთან ერთად ფაშიზმზე გამარჯვება ჯერ სტალინის სახლ-მუზეუმის ეზოში, ხოლო შემდეგ მსვლელობით გორის ცენტრალურ მოედანზე აღნიშნეს. ადგილი, სადაც ადრე სტალინის ძეგლი იყო აღმართული, გვირგვინით შეამკეს და ძეგლის დადგმა მოითხოვეს. ნიშნავთ ამას, მაგრამ კონკრეტული მოთხოვნებით. პირველი ჩვენი დღევანდელი მოთხოვნა იყო თბილისშია და აქაც რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ყოველგვარი წინაპირობების გარეშე. ეს რას ნიშნავს? ჩვენი მთავრობა რო უყნებს რუსეთის მხარეს, გაიყვანონ აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან, ცხინვალის რეგიონიდან თავიანთი დიპლომატიური სამსახური, ამას უყნებს ჩვენი მთავრობა. ერთ-ერთი მოთხოვნა ეს არის. ჩვენი პოზიცია არის, რომ ყოველგვარი წინასწარი პრეტენზიების და მოთხოვნების გარეშე აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან. ეს ერთი მოთხოვნა. მეორე, რაც ყველაზე მთავარია ალბათ, ეს არის მსხვილი დარგების და მსხვილი ფაბრიკა ქარხნების უპირობო ნაციონალიზაცია, პორტების, რკინიგზის, მეტროსი და ასე შემდეგ. გერმანიაზე გამარჯვების 74 წლის თავზე და აღნიშნოთ გამარჯვების დღე და ვუსურვოთ მთელ საქართველოს, მთელს ჩვენს ქვეყანას მშვიდობა, სიხარული, სიყვარული. საიდან ჩამოგზანდით? ბათუმიდან. ერთობა, ადამიანობა, სიყვარული და შრომა გადაგვარჩენ ჩვენ. ეს თუ არ იქნება ჩვენ ქართველ ხალხში, ვერ გადავრჩებით. შრომა, სიყვარული, ერთობა, ადამიანობა და კარგობა. გორში რატომ ჩამობრძანდით? გორში ჩამოვედით სტალინის სახლ-მუზეუმის. მამა მოვინახეთ, მამა. სტალინის სახლ-მუზეუმის დასათვალიერებლად და კომუნისტური პარტიის თავმჯდომარემ თემურ ფიფიამ თბილისში მისი დაკავების ფაქტზეც ისაუბრა. მისი თქმით, საპატრულო პოლიციასთან შეთანხმებით წელს აქციაზე საბჭოთა სიმბოლიკები აღარ გამოიყენეს. მე დამაკავა თბილისის საპატრულო პოლიციამ და წამართვა დროშა. ეს მიზეზი, მათი პოზიცია ასეთია, რომ მე ვარ ღვევ კანონს თავისუფლების ქარტიის შესახებ. რადგანაც გამარჯვების დროშაზე სიმბოლიკა არის, საბჭოთა სიმბოლიკა გამოსახული, ნამგალი და ურო, ეს აძლევს ვითომ მათ უფლებას, რომ ეს დროშა წამართვან და დამაკავონ, მაგრამ ეს ასე არ არის. კომისია, რომელიც შექმნილია უშიშროების სამსახურთან, ამ კომისიას არ აქვს ჩამონათვალი დადგენილი, თუ რა შეიძლება ჩაითვალოს საბჭოთა სიმბოლიკა. ესენი მოქმედებენ საბჭოთა პერიოდის კანონმდებლობით, როცა მაშინ ითვლებოდა ნამგალი და ურო სიმბოლიკა. დღეს ეს დადგენილი არ არის. ამიტომ მათ არ ქონდათ უფლება ჩემი დაკავების. მე აუცილებლად გავასაჩივრებ ამ ინციდენტს. უკვე დამთავრდა ეს პროცედურები, პოლიცია მოიქცა ასე თუ ისე თავიანთი იმის ფარგლებში, რასაც თვითონ ამბობენ, რომ კანონია, მაქსიმალურად მსუბუქად გამოვედი ამ მდგომარეობიდან გაფრთხილებით. კომუნისტური პარტიის წევრებთან ერთად ფაშიზმზე გამარჯვება აღნიშნეს ორგანიზაცია მეგობრობა და სამართლიანობა. მათ ეგრეთ წოდებული უკუდავი პოლკით შეუერთდა და პრორუსული განცხადებები გააკეთეს. მათი თქმით, რუსეთი ოკუპანტი არ არის და მის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებს მხოლოდ გვინახავს. გამგებელი ყვავს, გუბერნატორი ყვავს, მერი ყვავს. ის ხალხი ჯერაქ რატო არ არიან ჩვენ გვერდზე? ეგერთი დღევანდელ დღესა სუყელაქ უნდა მოვიდეს. ვაპატიეთ, ვიტყვით ხოლმე სოფელში, რომ მკვდარიც კი უნდა ადგეს. საიდან ხარ ჩამობრძანებული? გორის რაიონის სოფელ ზერტიდანა ვარ. თამაზ ზუბიაშვილი ვარ. 25 წელიწადი რუსეთ შევიარე და ბაცკა-ბაცკა საყვიროდნე შვილო, ბაცკა-ბაცკაო, რას ანიშნავს იცი? იყო მთავარი სულა. ჩადიო როჩახვალო, აი აქ ჩამოვედი და სამჯერ ვაკოც. ხალხმა სუფრა გამიშალეს, რომ სტალინის ისავო, სადაური ხარ, რომ შემეკეთე ზერც ხარ ვეტყოდი. თქვი რომ გორიდანა ვარ, მე უთო. აუცილებლად სტალინის ძეგლი უნდა დაბრუნდეს თავის ადგილზე. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. თვლით რომ უნდა იყოს. უნდა იყოს, იმიტომ ეს არის ისტორიის ნაწილი. ამ ძეგლის აღება არ შეიძლება და არანაირად. ყველაფერს რო თავიდანვე სტალინი ცუდი იყო, კარგი იყო, ყველასთვის მოსაზრება აქვს, მაგრამ ეს იყო ისტორიის ნაწილი ქვეყნისა. და ამის აღება იყო სამშობლოს ღალატის ტოლფასი. ქლობას ურჩება კითხები, მაშინ როცა რუსეთს ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, მაშინ როცა იმპერია რუსეთს არა აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები, რუსები გვინახავენ იმ ტერიტორიებს. ჩვენ რომ მოგვწონს ჩვენი ტერიტორიები, რაცა გვაქვს ჯერ ხო იმასაც ვყიდით ჩვენ. ჩინელებზე და არაბებზე და მე ვყიდით ჩვენ ტერიტორიებს, ხო? იყიდება და ისინიც რომ მოგწონს იმასაც გავყიდით. და იქნება.
ეგ უნდა თიმათაც დემოკრატებს და დასავლეთს მეტი არაფერი არ უნდა თიმათაც. ამ ქალაქში როდესაც 10-11 წლის წინ რუსული ბომბები ცვიოდა და ახლა თქვენ თვლით რომ რუსეთი რუსული ბომბები იმიტომ ცვიოდა ჩვენ ტერიტორიაზე 10-11 წლის წინ რომ არასწორი პოლიტიკა ტარდებოდა საქართველოში. არასწორი პოლიტიკის შედეგი იყო. სწორი გაატარა. არანაირად რუსეთი ძალიან დამნაშავეა სკუიან ამ ყველაფერში და ამ შეცდომას მივხვდნენ კიდეც მე როგორც ვიცი. მაგრამ ერთიანობაში ეს იყო ჩვენი მხრის ბრალი. შეგახსენებთ, რომ აქციაზე კომუნისტური პარტიის წევრებსა და პრორუსულ ორგანიზაციებს საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის წინააღმდეგ პლაკატები ჰქონდათ გამოფენილი. ასევე აქციის მონაწილეებს გაზეთი სტალინელი დაურიგეს.